მოგესალმებით TIAGE-ზე. მომღერალ თიკა ჯამბურიას ფართო საზოგადოება ჯერ კიდევ ბავშვობიდან იცნობს. მის მიერ შესრულებული სიმღერა ჰიტად იქცა. მას შემდეგ თიკას კარიერისა თუ პირადი ცხოვრების მიმართ ინტერესი მუდმივად არსებობს. ამჯერად თიკა წონის კლების საკუთარ გამოცდილებაზე ღიად საუბრობს და განმარტავს, რა არის მთავარი ამ პროცესში. როცა ადამიანებს ვწერ, რომ არ ვჭამდი, რომ ძალიან ცოტას და ძალიან დაბალკალორიული საჭმელებით ვიფარგლებოდი, ეს პასუხი არავის არ მოსწონს. მახსოვს მეც რაღაც განსაკუთრებულ ფორმულას ვეძებდი გასახდომად, ადვილს და მარტივს, მაგრამ მეგობრებო, მარტივი ფორმულა არ არსებობს. სიგამხდრისკენ ერთადერთი გზა არის დაბალკალორიული საჭმელი, ძალიან ცოტა ჭამა, 18-საათიანი კონტროლი, ბევრი წყალი და ვარჯიში. რეალურად ყველამ ძალიან კარგად იცის, რა საკვები ასუქებს და რა საკვები არ ასუქებს. არავის ჭირდება ჩემგან და არავისგან სწავლება, რომ კარგია ბოსტნეული, ცილა, ხილი, ცუდია ცომი, შაქარი, გაზიანი. ძალიან მარტივია ჭამეთ ის, რასაც აქვს დაბალი კალორია და არ ჭამოთ ის, რასაც აქვს ბევრი კალორია. ამბობს თიკა ჯამბურია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.